ფუჰ, კიდევ კაი ახალ სახლში გადმოვედი. ნივთებიც უკვე გადმოვიტანე, მაგარ ის ნისა მაქ ისე. სახლი, წავალ მეზობელს გავიცნობ ისე. ამობენ, რა თქმა უნდა, რომ ეს მეზობელი ძალიან უცნაურია. და, რავი, ხალხს უშლის ნერვებს, მაგრამ იმედია, მე არაფერს ცუდს არ გამიკეთებს. კაი, ჯერ დავრეკავს არს. გამარჯობა, ვიხარ? დაგნებავთ. გამარჯობა, მე ვარ თქვენი ახალი მეზობელი. დილიტერი მქვია. აი, იმ სახლში გადმოვედი. კარგი, დაგნებავთ. გაცნობ უბრალოდ. კარგი, მოგძანდით. დია. ჩოკით. რისთვის უნდა საერთოდ შევფელი? მოგძანდი. დია. მოდ დაუჯდეთ. თქვენ რა ქვიათ? ჩემ სახელს არავის არ ეუბნები. უბრალოდ მეზობელი დამინძახე. კარგით. ნუ მე დილიტერი მქვია, ეს უკვე დიახ. მისმინეთ. მე ერთი კითხვა მაქვს. თქვენ ხო დაინახეთ, რომ აქ ანუ მეზობლები არ არის აქ რა. ანუ გვერდავინ ვერ დავინახე თქვენს გარდა. ხო, აქ აღარავინ აღარ ცხოვრობს, დიდი ხანია. და თქვენ აქ დიდი ხანია ცხოვრობთ უკვე, ხო? კი. ესე ჩემი სახლი დაგათვალიერებინებ. კარგით. ეს რა კარი? მან დარ შეხვიდეს, არ შეიძლება აქ შესვლა. კარგით. ამ ოთახში არაზუს არ შეხვიდე. კარგით. ნუ რა უცნაური ისა ტიპი კაც. მოდი ხართ? მოდი ვარ, დიახ. დიახ, რა? აქ არ მიაქციო ყურადღება აქ. დიდი ხანია უკვე ესე არის. მოდი, ვაიმ ბოდიშ. რა უშავს კაც, რა მოხდა? კარგი, რომელ ოთახში შევიდეთ პირველი? რა იქნებ აქ? ნუ აქ. ეს რა არის? არ ვიცი. ეს უბრალოდ გავაკეთე ადრე. აქ წესით უნდა გამეკეთებინა, როგორ გითხრა, ანუ უნდა გესროლა ამ რაღაცეებზე, ფილდის არის და ნუ მოიგებდი რა, მაგრამ გადავიფიქრე. გასაგებია? შედი. ეს რა უცნაურად ხია? ლამაზი, მაგრამ უცნაურია. აჰა. ჩვენ და ბრო ისე კლასი იყო ადრე აქ. კლასი? თქვენ კლასი გაქვთ სახლში? ნუ, ჩემი არისო ეს კლასი. ძალიან დიდი სახლი გაქვთ ისე. კარგი, ზემოთ ავიდეთ, მოდი. მოდი აქ სხვაგან არ წახვიდე. კარგიც, აი. ნუ, აქაც რაოი ესეთი სახლი მაქვს. მოდი შემდეგ ოთახში გავიდეთ. რამდენი ტელევიზორი აქვს უმას? მოვდივარ. ნუ, ეს არის ლიფტი. ნუ, ეს ლიფტი იყო იქ. მარა პროსტა ეხა კაბელებია გაკეთებული. მოდი მეორე სართულზე შევიდეთ ქვემოთ. ვინ მისვინ? ეს ის კაც რა თუნდა ლიფტის სახლში. მოვდივარ, მოიცეს სახლში. მე დახოდი? რა ნისა. მოგზანდი, აი აქ არის კიდე ჩემი აბაზანა. ეს რა არის? ეს არის რომელზე მეღაზე მეკითხები. აი ეს. აა ეს კანალიზაციის გასაყვანია. აი. კარგით, მისვლეთ, მე ჩქარება იქ და მე შემოვაკარგით? კარგი. მე ვიცი როგორ შევნიშნე. ნუ კარგით, ნახვამდის, აბა. აი, მოკლედ საქმე მაქვს და წადი აქედან მალე. კარგით. ჩავიდე. რა უცნაურია, ცხურბაში არ მინახავს ესეთი. რაღაცა ძალიან გახიზიანებული არის, ალბათ რაღაც მალავს იმ კარში და იმიტომ თქო არ შეხვიდე. რა შევიპარო? ანი ისე შევიპარ. აჰა, მეორე სტულზე არის ალბათ. დაგა კრა აქ. აქ არაფერი. ნიკ მეორე სართულზე არის, კარგი. როგორ გავახო ესე? იქნე მეორე სართულზე არის ის ნიფტი. ჩანდა ბაქრის აქრის რა უკნა. გამელმელი. რახმებია ე. ბუშინი. ბუშინი როგორ? ე, ჩემი სახლიდან დროზე გადი. ახლავე, მოვატიეთ, გთხოვთ. დროზე გადი ჩემს. შო გოდი. დროზე დი გაღიზიანებული აღარ დაკაცო მეზობელი რა გჭირთ? ჩემ სახლში მოსული არ დაგინახო. გავიგე. რა ჯრა ისეთი ავადმყოფი არის კაცო. კაი. так. როგორც მივხვდი, იმ კარებში რაღაცას მალავს და არ უნდა რომ ნახო და ისეთი გიგანტური სახლი როაქ.
ეგ მაკვირვებს. არა, მე მგონია რომ რაღაც საშიშს მალავს იქ და იქნებ პოლიცია გამოვიძახო. ან არა კაცო, პოლიცია მე დამოპატიმრეს იმის გამო რომ სისულელეებს ვბოდავ და იმის გამო რომ სახლში შევიჭრე. ანი აა უკანა კარი ამას ალბათ აქ დამინახავს იქ რაღაცნაირად. ახლავე ახლავე ახლა მთავარი რო არ დამინახავს. ოპა. აი უკანა კარიც. ოპ, ჩანდება. ოპა ის რა არის? კაი. ჩუმად მთავარი რო არ დამინახავს, მთავარი რო არ დამინახავს. არ ვიცი სად არის, მაგრამ ნუ აქ არ არის როგორც ხვდები. აქ ჩანდება ხო ვიყავ. ან ისე აი ეს ოთახი არ დავათვალიერ. რა აქ აქ? ოპა. რა აქ აბაი აქ? არაფერი. ამას საჭმელი ჰქონია და მეუბნება საჭმელი არ მაქვს. რომ მოტყუ არა ნაგლი არის. მე შეიძლება გარეს რაღაც. ტორტი აი რომ ნაგლი არის ეს თურმე რა. აქ კარა და ო დაკ. რა აქ არ მოდის? დაკ. აქაც არაფერია. რა აქ აქ? აქ არაფერი. კარგი, მაშინ აქ რა იქნება? არაფერი. ოპა! შენ აქ რა გინდა? აი, როზეთი ჩემი სახლიდან. აი, შენი. აი. დროზე, რატომ მარტო ქეზე მიიღეთ? აი, დროზე წადი. ახლა, ახლა, შე მივიდივარ, მივიდივარ. შე გემატარები. სასტრაფოდ. შე. სასტრაფოდ. შე მე ხო წავედი ეს კონტინენტი. ახლა მოხუნდე ჩემ სახლში. კარგით, გავიგეთ, გავიგე. ჩვენ თუ პრო აგრესიული არის. უკვე ახლა რომ მინდა თან. აი მივიპარებით ასე იმ თორე რო არ დამინახოს. ტაკ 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 ტაკ. არა, ეხლა მას მოვატყობ. ოპა, ზარი, დავრეკე, მალე გავიქცე, გავიქცე, გავიქცე. ეხლა გამოვა და მე შიგნიდან მივიპარე. მეტი, გახე. ეი, არავინ არ არის. ოპა, მალე, უკან. თორე რო არ დამინახოს, თავარია რო არ და. ოპა, ეს რა არის? ბარი. ტაკ, ბარი ვიპოვე. ვინ მე მაიმუნება? так როგორც გავიგე ეს ამას კიდე რაღაცა აქვს ჩათხრილი იმიტომ რომ ბარს აქვს რატომ შეინახავდა აი აქ უკანა კარი მოქვის აი თურმე რა იყო ეს ის გასასვლელი კარგი ოპა აი აქ შევალ გემოდერბი უღონ დარტომინას так ეს რა არის ე გამოვიდე სამზარეულოში ოპა მოიცა აქ მოდის ვაი ოპა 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 თოქ გადი აქედან გადი მოშორდი შე რაღაც ისეთი გზნობებს თითქოს აქ ვიღაც იყო მაგრამ ჩემ გზნობებს უკვე აღარ ვენდობი მოდი არ მინდა საჭმელი წავა დავიძინე ცოტა ოპა ვсё წავიდე კიდევ კაი აი აკრა ხოცე დამარხე რიპ ისაუბოთ მოყფი ის ნამდვილად მოყფია ეს უნდა გავთხარო გაი თავი რო ეს არ გაიგოს თორე მე რა what ის რა ჩონდა ბარის კაცო ისაუბოთ მოყფია თუ რა რახმები ის მის ალბათ კარებზე არის ჩონდა რაუბოთ მოყფია ის ალბათ კარებზე არიან ეხლა მე რა მოიცე ვიღაც თუ ესე უკრა მერას მიზამს. ჩონდაბო. ამ თავში. წავა გავაქცევი. მოიცა ის რა მოდის? არა, თუ გმოსი. გონი აქ არის რაღაც. არა. გონი აქ. დაკ. აუ, დაკ. აქ დგას. კარგი, მოდი სამზარეულოში წავა. აუ, ეს კარები. ვერ გავა. სამზარეულოში. ჩონდაბო. რა ყვირილი იყო? არა. რაღაც ყვირილი გავიგე. შენ მე გაგაფრთხილე რომ არ მაგუნდა მეთქი. უკაცრავად მისმინე. ის რა არის? შენ იქ ვინ მარხავ? შარვად ყოფ. აი ეს მიიღე. აი, მალე ჩემს სახლში. დახურო, მალე დახურო. არ შე დახურო. აღარ გაახებ. შენ ბიჭო ვერ ხარ. რა? მე არ აქ თუ არა. მალე უნდა ჩაკი. არ. ჩანდა. მალე.
Опа, опа, все. Давай, каргаше, дебило. Опа, мале, мале, мале. Садрац на уймало. И со вытум хопи, ми пови, сази процент. Чеми дана? Ра? Раскуя. Чеми дана? Мале, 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 мале. И со вытум хопи. Каргаше, дебило. Мале, шен сафлавс гават этев. Ра? Модея! Ра, ра, ктхо. Мойца, меху ярахи бак. Михеши. Ай, Миха, все, все, Гаргат, полиция с гамом вицехепта дыгак ауэпен. Шара Дамьяну. Мема, им чем им злия, сирбили, ми ухедава демисару, муку отзалиян дидиуар, модияк. Опа, ара, чаукете, все, аси прозны чаукете. Аси проценты чакат, ай, дальцу не боли, хар. Холод капеты гаты хогай, ге, ара, гесури, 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 гесури. Опа. Опа. Иман карбы гаты хакай, ямас вер гаты хав, все, чаукете. Гади акидан, гади чами сахлидан, дрозе. Гади ша психопаду акидан. Гади ша психопаду. Все, гади ак ша психопаду айекре. Гаги, ше майнц мохвал. Ма дагело деби. Ме турбинди ма кагда. Эхла утвол тволеп. Ама вот мухупс. Саргэпши, не чуира, саргэпши гацу панджараши вагарху. Ай. Касагэбби макс. Опа. Албат им гарепс ехла. Эс эс чаукетат. Чаукетал. Гасагэпс таумалав, честаши. Твой гвихац таумар. Ай, ак таумалав. Опа, албат ик малавс. Эхла вэй заумал маш. Имедия ис маймуни малэмова. Маграм амастоба шивицирам. Маграм шивта. Цао, сачмаш шевчам. Гарри. Албат ай, садрас ай, ак таумалав. Тон цасач мали, кое мот макус. Чонда, чонда, помоли, карата, карата. Мали, а вшу ай игре. Фу. Фу. Касахепи би бое, огон. Риси касахепи я ес. Албат, ес психобади иг чамс. Сач мали, карлио. Опа, ак мотис. Мали, мали, шо имало. Опа, все. Так, мали, гади, аки данши. Албат ми уре сартлузе малав срав. Цавалик ми уре сартлузе. Опа, арта ми нахус. Опа, ай игре. Ай ми уре сартлузе албат рагаца камас. Ани киде шем, киде сартлулевзе шаузли рагаца. Кондес ракак. Ак арапери, ак телевизори убралт. Да все. Ак рак. Ра. Ак раорис. Акраунда! Ай, не цели рогор ткива. Икнеб даваардга. Ана рагацу мере гендами черсес. Психопади из психопади ярич. Вегадз дамарха мен разузам. Мали, ара арда минахо. Мали, мали, гависи! Опа, амаскил широк. Арапери? Гай? Оган тарча мау дис ахла кемотарапи, кемотарапи. Амаскил широк. Ак арапери? Мана лецари? Цау иди. Чондава! Сацахвети. Ра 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 ра. Мне хочу мне дани так чехал. Ра ра ра. Аркинет, кем ударабит? Опа. Опа, уйти рацун окна. Опа. Элим ткива, мага. Алба, чен харис психопат и мезобели ромали с хола с черис. Каргат, дебило. Модияк. Верда, меца ми вера на ирад. Езай. Месы ти сигма ту и хави арвит соди. Мойца, алба, ти сехла шем хутеба иг. Шини. Ара, ара, гематарабит, гематарабит. Ай, шини, пихи. Шини. Рай, хоть, чао, арди. Мы шеми злия. Земодан чао, чао, хоть, маграм, мегадар, чеби. Модия. Чао, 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 мали, сахчи, сахчи, сахчи. А, цели. Ха-ха, жигля. Ой, шини. Мали, мали, он нашел кето, он нашел кето, мали, мали, мали. Опа, все, давай, давай, давай. О, сори! Рахацун окна, рахацун окна, рахацун окна, рахацун окна. Там они бы твои. Ща психопаду ара нормалуру. Мане! Все, кидугай. Ара, кара! Ара! Ара садис. Ай, игры! Кареби гамихе! Ара садис, ше! Кареби гамихе! Все, цади, че мы сахли, да? Ахар дна стресс, ахар да брондеяк. Ще психопаду, шина. Мы кавалили. Аси процентит малаус рагацанс ик. Ина пак ааакус рагац. Мале, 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 мале. Варда мене хос. Ай, есе.
Опа. Gauchsnat auto parexi, всё, gauchseni. Da krok gasakhebi. Kide erti gasakhebi. Kaya, pushini. Ara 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 ara, domanebe. მე ვიცოდი რომ შენ დაბრუნდებოდი, ამიტომაც შეყავი. ჩავკეტე ისევ. დადი ბიჭო აქედან ჩემსგან აგინდა. ვინ ყავს იქ დამარხული? შენ საქმე არ არის, მე შენ არ მაინტერესებს. რა გინდა, მაგრამ მე ვიცი რომ შენ მოკლა მინდა. შო ჩავკეტე. აი, მოიცადე, მოიცადე. კარები გამიღე. დახვი აქედან. შო კარგად. აი, შო, შო, შო. კარები ჩაკეტო, სტრაფად უნდა იყოდე. ო, მოიცადეთ, მოიცადეთ, მოიცადეთ. გემოდარებით არ მოკლოთ. ჯერ ეს ერთი, როგორ ბედავთ რომ ჩემს სახლში შემოიჭრათ ეს ერთი. და მეორე ერთი. დანით რატომ დამესხით თავს და ესეთი აგრესიული რა? იმიტომ რომ ჩემს სახლში უკანონოდ შემოხვედი. კი, მაგრამ თქვენი გვიხაცას მალო. ოთახის კარები არ ჩაგვიკეტო. ოპა, მიიღე, всё. არგა, გააღე კარები. დახვი აქედან. კარები გამიღე. არა მეთქი. კარები გამიღე. ბიჭო, არაფერი არ მომიპარავს. აჰა, აბარა, გასაღები მოგიპარე. კარგი, ვიცოდი. წავალ ჩემს სახლში. მაიც ვერიპოვი ჩემს დამალულ გასაღებს. წადი, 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 წადი. დავეს ერთ გადი აქედან. აი ეგრე, შო ჩავკეტე ეგეც. შენ დამარტყი? არა, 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 ეს. ხოდა ეგრე. აი ესე. რო ფსიქოპატია ჩემი კაი. დაკ. საჩევა ეხლა. დებილი არის. ოპა. აღარ დარდა მინახოს რომ უყურებ. დაკ, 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 დაკ. პანჯერაში არის. სად არის ჩემი გასაღები? გამედი. ოპა, ოპა. კაი. მიდი წადი სადღაც შორს. წადი სადღაც შორს. ჩემთან. ოპა. კარგად. ვერა, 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 ვერა. ჩემო, ჩემო, მომალე, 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 მომალე. აი, ესე. და იმედი ვერ გაიგებს. შო, აი ესე. კიდევ გაი. საწავიდა. დიპილი მაშარა. საწავიდა. მოდი აქ. აჩუ, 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 აჩუ. ოპა, რა არის? და არის დემო. მოიცადე. ის აქ მოდის? მე მგონი ხმა მომესმა, მიუხედავად იმისა რომ ცოტა უსმოდია. ცოტა თვალებიც. ცოტა თვალებიც? შენ რა გინდა? ჩემს სახლში იყავი? არა, არა, მოგიჩვენე. აბა რატომ იყო კარები ღია? მიყურებს ჩემი კაი, რა უქნა? მართლა მიყურებს. ეს გასაღები ვისია? ვისია? ჩემი გასაღები, ჩემი გასაღები. და ჩავკეტე. Всё. გასაღები და ჩავკეტე. Всё, ჩავკეტე, არავინ. დამიბრუნე გასაღები. რატო? ანის ეს გასაღები გამოყენილი არის რისთვის მინდა? კაი, ხა, აიღეთ თქვენი ერთი გასაღები, რომელიც მარტო ერთი მოიპარე. აბარა, აბარა. ნუ მე უკვე ვიცი ის გასაღები, სადაც დამალო, ნუ მე მომიწია ახლა რომ მე თორე დამჭirdა ეს ფსიქოპადი. კაი, წავალ დავიძინებ და ხვალ ისო. მოდი მე. ოპა, всё. ახალი, დილა ახალი. დღეს ისე უწავალა ნეიბორთან, მეზობელთან, სასიათთან. მოკლედ. მალე-მალე, ალბათ ისე უძინავს. მოდი მყუფი, არის ის რა. ვიღაცა შეიძლება შეეპაროს. თანაც კარი არ დაკეტო რა, ის რაღაც. აკლეთ. ჩანდა ის გასახები სად დამალო? ჩანდა სად დამალო ის გასახები? იქნება აქ. არა კაცო აქ რა უნდა გასახებს? აქ. და იქნება აქ. არა, არა. არა. ჩანდა სად დამალო ის ჩანდაბური გასახები? კაი, იქნება მეორე სართულზე. კარგია, დილით ადრე გაყვიძება. ის ხმებია. ჩანდა გაიყვიძა ალბათ. მალე, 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 მალე სადღაც უნდა და ხებს დავიბანდ რომ. ჩანდა, ჩანდა. მეზობელი მოუკლა. მე მასე გეგმები მაქვს. როცა მოვა, უნდა დავხურკარი. მიდი, შემოდი. შეავოთ მოყვები ფსიქოპატო. ოჰე, დიხანია უკვე რაც ჩემ თავს ველაპარაკები. ვის მალავს კაცო ის ისე რა, ავოდ მოყვი არის ვიღაცა. ჩავალ ქვემოთ, რა მე შევჭი. ალბათ ქვემოთ შემოდის. მოიცა, სამზარეულო ლუისო, იქნება ქმო. 10% დაგმო რა უკნა.
ტიპი. რა, ჩამოვიდა უკვე? ჯანობა, ჯანობა, всё, а ესე თავარე რო ეხლა აი ამ ოთახში არ გამოვიდეს. ოპა, მიდი. მაცი ვარში საჭმელი მაქვს. так. ნამ ნამ ნამ. მოლი, მოლი, შევიმალო. ოპა. ჩემი ტანსაცმელები სად არის? გონი კარადაში შევინახე? თუ არ შევინახე? არ მახსოვს, კარადაშია? გონი არა, კარგი, კარგი. წავალ. კარგი, მაინც ნახავ, ჯერით და მერე კარადას ნახავ. ეს ჩემი შანსია, ეს ჩემი შანსია, მალე, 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 მალე. აქ არ არის ტანსაცმელი, ანუ კარადაშია? კარადაშია. აუ. ოპა. აი, სხვა იქნებ გადა ანარაკაცო იქ. როგორ გადავარდებ? თორე რო ეხლა აქ არის, შემოიხედოს. ოპა, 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 დამინახა, ოპა, დამინახა, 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 მალე, მალე, მალე. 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 რანდეჯერ გითხარი, ჩემი სახლიდან წადითქო. ანუ ხუთი სასწრაფო წადი. შო წავედი, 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 ნუ მომყვებით, მე ხო წავედი. მალე შევკეთო, აი ეგრე. შო, არა, ვერ გა. და შემოვალ. ვერა? ცნობა მას. რას ქვია? რომელიც შენ დაგივარდა. ჯონ ეს კარი 100% დაგეთო, შო. შენი სახლის გასაღები მაქვს. თქო, დემოდერებით არა, არა. შენი სახლის გასაღები მაქვს. როგორ ბედავთ? მალე აქ შევიმალო. ოპა. სათხა. სათხარ ვიცი რომ აქ ხარ და გესმის ჩემი გადის გადის მიდი გადი აქედან როგორი ცუდი მეზობელია ამას აუცილებლად მოუკლავ და იმ ადგილას რა ჩემი საიდუმლოა იქ დაუმარხავ შო წავიდა ჩონდა ბრო ჩონდა ბრო უცნაური მეზობელია კაცო აგრესიული და ფსიქოპადი ესა მიდი სახლში. პოსტაში მაინც ნახავ რამეს. მიდის. კიდე ერთხელ დავუთვალი რომ ის ის სახლი. ოპა. ის რა მხედავს? გამარჯობა. ოპა, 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 რა, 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 რა. ჩანდება. არა, მის სახლში აუცილებლად უნდა შევიპარო. ო, ჩვენ თუпора. ნუ ნახვამდის, ნახვამდის, ნახვამდის. მეზობელო. რა? ჩემთან არასდროს მოხვიდე, თორემ ვეღარ არასდროს გახვალ ჩემი სახლიდან. გავიგე, გავიგე. ჩანდა. მე ამას პირდები. მე გავიგე უკვე, მეზობელო. კარგი, ნახო. და შენ გაიგებ რა არის პოლიცია. ვერ გავიგე? არა, არაფერი, არაფერი, არაფერი მოგესმოთ. ყრუ ხართ უბრალოდ რა. ა, რა თქვი? არაფერი, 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 არაფერი. ჩემი სახლის ფანჯიდან ყველაფერს ხედავ. რას ქვია, ბა? ბარა, ბარა. ფუშენი მითოლთოლებს. კაი. შემდეგ, შემდეგ, რავი, როდეს მე შევალ მე იმ კარში და ვნახავ რას მალავს.